კახეთში კერძოდ დედოფლისწყაროს რაიონში გაიმართა საქველმოქმედო აქცია. აქციის მიზანი იყო საკმაოდ მძიმე სოციალური მდგომარეობის ფონზე თბილისის რამოდენიმე კლინიკიდან სტუმრად ჩასულ მაღალკვალიფიციურ ექიმებს ადგილობრივი მაცხოვრებლების სრულიად უფასოდ გაესინჯათ და მათთვის კონსულტაციები გაეწიათ. Ჩვენ შევიკრიბეთ ექიმები და საქველმოქმედო აქციით ჩამოვედით დედოფლის წყაროში, რათა ჰუმანიტარულად გაგვესინჯა პაციენტები. მომართვიანობა ძალიან დიდი იყო, პირადად ჩემთან დაახლოებით 20 პაციენტი იყო, შეძლების დაგვარად დღის განმავლობაში, სამუშაო დღის განმავლობაში, რაც მოვასწარით მაქსიმალურად შეუქმნით კომფორტი მოსახლეობას, რომ უფასოდ გაგვესინჯა. მინდა გითხრათ, რომ ძალიან მადლობლები არიან იმისი, რომ ჩვენ შევძელით და ესე ორგანიზებულად ძალიან ბევრი პაციენტი უფასოდ გავსინჯეთ. დღეს დედოფლის წყაროში ორგანიზაცია ქართული ოცნება ჯანმრთელი მომავლის ეგიდით ჩატარდა საქველმოქმედო აქცია. 444 პაციენტმა გაიარა სამედიცინო შემოწმება, ჩატარდა ეხოსკოპიური, ენდოსკოპიური, რენტგენოლოგიური გამოკვლევები. პაციენტები ძალიან კმაყოფილები არიან. აქციაში მონაწილეობდა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პირველი საუნივერსიტეტო კლინიკა, დავით სტატიშვილის სახელობის ცენტრი და კლინიკა დეკა. ჩვენ გავესაუბრეთ პაციენტებს, რომლებიც კმაყოფილნი იყვნენ აღნიშნული აქციით, თუმცა აქვე აღნიშნავდნენ, რომ მძიმე სოციალურ პირობებში არიან და მსგავსი ღონისძიებები მით უმეტეს მისასალმებელია. პირობები ძალიან ცუდია, ხალხი გაჭირვებულია. პენსია არ აქვს საკმარი და დახმარება არ აქვს ხალხს, ვისაც აქვს იმასაც უხსნიან. და ძალიან გაჭირვება არის. სოფელი თითქმის დაცლილია, იქ არავინაც. Ну, социальный договор ძალიან კარგი არის, ესე რომ ხალხ დახმარებას უკეთებენ. Да, ექიმებით მოდიან სინჯანი ყველანაირი კარგია, მაგრამ აი წამლებია ძვირი. ვერაცდებიან ამ წამლებში მაყიდვას. მე მაგალითად ოპერაცია გაკეთებული მაგულისა და წამლები ყიდვას ვერ აუძივარ. ისეთ ფასები აქვს, რომ ზოგ თუშოულო, ზოგ ვერ აღჩოულო, ზოგ არ შემიძლია ყიდო. ხარა ფული არ ადაეგა. გვინდოდა გავსაუბრებოდით აქციაზე მოსულ საკრებულოს თავმჯდომარეს, ზვიად ჯავახიშვილს, მაგრამ მან ინტერვიუზე უარი გვითხრა და საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარესთან გადაგვა მისამართა. დღეს დედოფლის წყაროში არასამთავრობო ორგანიზაცია ქართული ოცნება, ჯანმრთელი მომავალი და საუნივერსიტეტო კლინიკა ატარებენ ერთობლივ აქციას. ჩამოსულები არიან სამედიცინო მუშაკები, ექიმები, საკმაოდ დიდი ბევრი სპეციალობით და დღეს ტარდება მოსახლეობის საქველმოქმედო უფასო გამოკვლევა. დღეს მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება აღნიშნული აქცია. ეს მეორეა უკვე ასეთი აქცია შარშანად ჩატარდა. წელს უფრო დიდი მასშტაბებია. მოსახლეობა საკმაო რაოდენობითა, ალბათ მთელი დღის განმავლობაში არ შეწყდება მოსახლეობის ნაკადი. საბოლოო ჯამში აქცია ორმხრივი კმაყოფილებით დასრულდა. პაციენტებიც და ექიმებიც უფასო კონსულტაციებით კმაყოფილნი იყვნენ.